დაახლოებით უკვე 8 წელია რაც ფოტოებს ვიღებ, მაგრამ ბოლო პერიოდში გამით გასვლა და გადაღება უფრო საინტერესო აღმოჩნდა. იმიტომ რომ გაჩნდა პარალელური თბილისის იდეა, მაგრამ კიდევ უფრო საინტერესო აღმოჩნდა პარალელური თბილისის სახალხო პარალელური თბილისის გადაღება, იმიტომ რომ ქალაქი ასეთი განათებული და ასეთი მოხული ჯერ არ ყოფილა. ეს იყო ინსპირაცია ზუსტად და ამ მიზეზით შემოვიარე მთელი ქალაქი. პარალელური თბილისის გადაღების სურვილი გამიჩნდა იქედან, რომ დიდი ხანია მინდა ნიუ-იორკში მოგზაურობა. და ფიქრობ, რომ მეგაპოლისების გადაღებას რაღაც გარკვეული გამოცდილება ჭირდება და შევეცადე თბილისში მეპოვნა რაღაც იმ მეგაპოლისის მსგავსი და აქედან მოდის ასეთი ფოტოების გადაღების იდეა. პარალელური თბილისის გადაღება ძირითადად ხდება ღამით, ის პერიოდი, როდესაც ადამიანები იძინებენ რაღაც ალტერნატიულ რაღაცებთან გვაქვს საქმე. ის, რასაც ადამიანები არ უყურებენ, როცა ძინავთ, მაშინ ქალაქი სხვანაირად ჩანს. თავიდან იყო რამდენიმე კადრი, პარალელური თბილისის ავტობუსი, რუსთაველის მეტროსთან კინოსახლი და იმდენად გაამართლა მიმართულებამ, რომ შემდეგ ესეთი მასიური სახე მიიღო. პირველი და დასამახსოვრებელი ფოტო ჩემი აზრით არის ორი გოგო მოდის ქუჩაზე, არის წითელი და მწვანე განათებები, უკან მატრასები წერია. ეს დიდუბის მეტროს მოპირდაპირე ხარეს არის, იქვე მიმდებარე. საინტერესო აღმოჩნდა, იმიტომ რომ არ ელოდებოდნენ, რომ ესეთი კადრი შეიძლება და აქ ყოფილიყო. იმიტომ რომ ასეთი ფოტოები იმ ადგილის ფოტო ყოველ შემთხვევაში გავს რაღაც ტოკიოში გადაღებულ ფოტოს რაღაც ესეს და ალბათ ფიქრობ, საინტერესო აღმოჩნდა ამიტომ. ჩემს სამყაროში თბილისი არც ერთ ქალაქს არ გავს, ის სრულიად განსხვავებულია თავისი ისტორიით, აწმყოთი წარსული, მომავლით, პერსპექტივით, რომელიც ამ ქალაქს ძალიან დიდი აქვს განვითარების. და ვფიქრობ, რომ პარალელური თბილისისნაირი პარალელური ქალაქი არსად არ უნდა არსებობდეს. ეს ერთი ქალაქია თავისი ასეთი ისტორიით. ორი წელი იყო პარალელური თბილისის აღმოჩენის წელი, ვფიქრობ, რომ იყო ძალიან წარმატებული და ვფიქრობ, რომ 2019 წელი იქნება კიდევ უფრო საინტერესო ამ კუთხით და მეტი აღმოჩენები გვექნება პარალელურ თბილისში.